ეხლა განვიხილოთ ინტერპერსონალური კომუნიკაცია. არსებობს საერთოდ ინტერპერსონალური კომუნიკაციის სამი ძირითადი მეთოდი. ეს არის ზეპირი, წერილობითი და უსიტყვო. დავახასიათოთ თითოეული მათგანი. უპირველეს ყოვლისა, როგორი არის და რა არის ზეპირი კომუნიკაცია. ზეპირი კომუნიკაცია შეტყობინებების გადაცემის მთავარ საშუალებას წარმოადგენს. ის შეიძლება იყოს სიტყვით გამოსვლები, ფორმალური პირისპირ საუბრები თუ ჯგუფური განხილვები მოცემული რაღაც საკითხისა. ნებისმიერ მათგანს კომუნიკაციის ყველა სახეობას აქვს როგორც დადებითი მხარეები, ანუ უპირატესობები, ასევე უარყოფითი, ანუ მხარეები, ანუ ნაკლოვანებები. და ასევე ზეპირ კომუნიკაციის უპირატესობა გამოიხატება იმაში, რომ ასეთი კომუნიკაცია, ანუ კომუნიკაციის ეს ფორმა უფრო სწრაფია და უკავშირით შესაბამისად სწრაფად ხდება. შეტყობინება მინიმალურ დროში შეიძლება გადავცეთ და ასევე მინიმალურ დროში შეიძლება მივიღოთ პასუხიც, რაც შეცდომების სწრაფად შემჩნევასა და გამოსწორების საშუალებას იძლევა. ნაკლი მდგომარეობს იმაში, რომ ზეპირი კომუნიკაციები პიროვნული ინტერპრეტაციის საგანი ხდება და როდესაც რამდენიმე ადამიანის მეშვეობით ხდება მათი გადაცემა, მისი დამახინჯების ალბათობაც იზრდება. აქ ჩვენ მაგალითისათვის შეიძლება მოვიყვანოთ ეგრეთ წოდებული თამაში, გაბჭებული ტელეფონი, როდესაც აზრი თავიდან დაწყებისას აბსოლუტურად განსხვავდება იმ ბოლო ადამიანის მიერ მიღებული აზრისაგან, შეტყობინებისაგან, რაც თავდაპირველად იქნა წამოსული. დიახ. მეორე ფორმა ინტერპერსონალური კომუნიკაციისა ეს არის წერილობითი კომუნიკაცია. წერილობით კომუნიკაციაში შედის წერილები, ფაქსების გაგზავნა, ელექტრონული პოსტა, სწრაფი შეტყობინება, ორგანიზაციის პერიოდული გამოცემები, ბიულეტენების დაფაზე განთავსებული სხვადასხვა მითითებები თუ შენიშვნები, ან კიდევ სხვა საშუალებები, რომლითაც შესაძლებელი არის აზრის გადაცემა. ასეთ ფორმასაც აქვს თავისი უპირატესობები და ნაკლოვანებები. უპირველეს ყოვლისა უპირატესობები, რაშიდაც შეიძლება განვიხილოთ ჩვენის, რომ წერილობითი, ანუ წერითი კომუნიკაციის ნიმუშები ხელშესახებ საბუთს წარმოადგენენ. მათი დაბეჭდის შემდეგ გამგზავრსაც და მიმღებსაც კომუნიკაციის ჩანაწერი აქვს და შეტყობინება შეიძლება განუსაზღვრელი დროითაც იქნა შენახული. წერილობითი კომუნიკაციისას დახარჯული დროისა და ენერგიის გამო ის უფრო კარგად მოფიქრებული, ლოგიკური და მკაფიოა, ვიდრე ზეპირი კომუნიკაციის დროს, აი ასეთი კომუნიკაციის პროცესი. მაგრამ მას აქვს ასევე ნაკლიც, რაც გამოიხატება იმაში, რომ წერილობითი კომუნიკაცია დროშია გაწელილი, აქვს დაყოვნებული ან საერთოდ არ აქვს უკავშირი და შესაძლოა არ მივიდეს ადრესატამდეც კი, ან მან კიდევ მეორე მხარემ ადრესატმა ვერ მოახერხოს მისი წაკითხვა. შემდეგი ფორმა კომუნიკაციის ეს არის უსიტყვო კომუნიკაცია. კომუნიკაციის ამ ფორმაში შედის სხეულის მოძრაობა, სიტყვების ინტონაცია და მახვილი, სახის გამომატყველება, ფიზიკური მანძილი ინფორმაციის გამგზავრსა და მიმღებს შორის. დავახასიათოთ ესენი არაფორმალური კომუნიკაციის ფორმები, ანუ ეს შეიძლება იყოს სხეულის მოძრაობა, სხეულის ნებისმიერ მოძრაობას შეიძლება ჰქონდეს მნიშვნელობა. სხეულის ენა ორმნიშვნელოვან შეტყობინებას გადმოსცემს. ეს არის ინტერესი ან სიმპათია მეორე ინდივიდის მიმართ, ან მისი იდეების მიმართ და სტატუსის აღქმა გამგზავრსა და მიმღებს შორის. სხეულის ენა როგორც ამალტივებს, ასევე ავთულებს ზეპირ კომუნიკაციას.
ინტონაცია ეს არის მახვილი, რომელიც მოდის სიტყვაზე ან ფრაზაზე. ზეპირი კომუნიკაციის მსვლელობაში პროცესში აი ეს ინტონაცია ძალიან კარგად ვლინდება და ჩანს. სიტყვებზე מחვილის ცვლამ შესაძლოა მთლიანად შეცვალოს მათი მნიშვნელობა. აი ამდენად საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს ინტონაციას ცალკეული წინადადებების ან სიტყვების გამოთქმისას. სახის გამომეტყველება ინტონაციის მსგავსად სახის გამომეტყველებამ შეიძლება შეცვალოს სიტყვის მნიშვნელობა დადებითისკენ ან უარყოფითისკენ. სწორედ გამომეტყველების საშუალებით სიტყვას ემატება კიდევ ემოციური კომპონენტიც. ასევე შეიძლება განვიხილოთ ჩვენ ფიზიკური დაშორება, თუ რა უნდა მივიჩნიოთ საერთოდ ნორმალურ დაშორებას, ეს დამოკიდებულია კულტურებზე და კულტურულ ნორმებზე. ძირითადად, რაც უფრო ახლოს არის ორი ადამიანი, მით უფრო ახლო ურთიერთობა აქვთ მათ, ხოლო ფორმალური ურთიერთობა და ინტერესის არ ქონა ძირითადად გამოჩნდება და გამოვლინდება უფრო დიდ დისტანციაში ამ ორ პიროვნებას შორის. კავშირი სიტყვიერ კომუნიკაციასა და უსიტყვო კომუნიკაციას შორის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეფექტური კომუნიკაციის გაგებისათვის. იმდენად, რამდენადაც ზოგჯერ საჭირო ხდება სიტყვიერი და უსიტყვო შეტყობინებების გამოთანაბრება, ანუ მათი გვერდიგვერდ დაყენება და განსაზღვრა ამის მიხედვით. შესაძლებელია მოხდეს ასეთი რამ, რომ უფროსმა გითხრათ, რომ სიამოვნებით მოისმენს თქვენ აზრს რაღაც განსაზღვრულ საკითხზე, მაგრამ ამ დროს, როდესაც ის ამ სიტყვას, ამ ფრაზას ამბობს, შეიძლება შენიშნოთ თქვენ უსიტყვო სიგნალი, რაც იმაზე მიგანიშნოთ, რამაც შეიძლება იმაზე მიგანიშნოთ, რომ მას თქვენი აზრი საერთოდ არ აინტერესებს. აი ესე შეიძლება დავახასიათოთ ჩვენ კომუნიკაციის აი ეს ფორმები. ეხლა გამსაზღვროთ საკითხი, რომელიც ეხება კომუნიკაციის ქსელებს. ქსელს, დიახ. ქსელი, რომელიც წარმოიქმნება ჯგუფებში, კომუნიკაციის პროცესში და სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა სახით შეიძლება მოგვევლინოს, სხვადასხვაგვარად შეიძლება იყოს წარმოდგენილი. უპირველეს ყოვლისა, აი ასეთი ქსელოების ფორმებია. ეს არის ჯაჭვი, პირველ რიგში, ბორბალი, დიახ, და შემდეგ რას ნიშნავს დავახასიათებ და ყველა ქსელი ერთად. აი ესე შეიძლება უწოდოთ, ან ყველა არხი ერთად. ხა რას ნიშნავს თითოეული მათგანი? ჯაჭვი პირველი, როგორც აღნიშნეთ, ეს ქსელი ხისტად მიყვება ბრძანებათა ოფიციალურ რიგს ზოგადად და ეს ტიპი შეიძლება შევხვდეს ჩვენ ტრადიციულ ბიუროკრატულ ორგანიზაციებში, როდესაც აი ესეთი კავშირები არსებობს ქსელში მთლიანად. შემდეგი, როგორც აღნიშნეთ, ეს არის ბორბალი. ეს სისტემა ეყრდნობა ცენტრალურ ფიგურას, აი აქ არის ცენტრალური ფიგურა, რომელიც მთელი ჯგუფის კომუნიკაციაში გადამცემ ფუნქციას ასრულებს. ასეთი ტიპი ქსელისა შეიძლება შევხვდეს ჩვენ ისეთ ორგანიზაციაში, ისეთ ჯგუფში, ისეთ გუნდში, სადაც ძლიერი ლიდერი არსებობს. და შემდეგი, როგორც აღნიშნეთ, ყველა არხი. ამ ქსელში ჯგუფის ყველა წევრი აქტიურ კომუნიკაციას ამყარებს ერთმანეთთან ლიდერის გარეშე. ამის მაგალითია თვითმმართველი სამუშაო გუნდები. დიახ. ეხლა განვიხილოთ ჩვენ ეფექტურობა, რაც დაკავშირებულია თითოეული ქსელის საქმიანობასთან, ურთიერთდაკავშირებასთან და შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითოეული ქსელის ეფექტურობა დამოკიდებულია იმაზე, თუ რომელი დამოკიდებულ ცვლადზე იქნება ძირითადად ყურადღება გამახვილებული.
არც ერთი ქსელის სტრუქტურა არ არის საუკეთესო, რომ ვთქვათ ჩვენ ნებისმიერ და ყველა შემთხვევაში. ერთ შემთხვევაში შეიძლება ერთი იყოს აუცილებელი და უფრო საუკეთესო, მეორე შემთხვევაში კი მეორე. ყოველ შემთხვევაში ასეთ დროს ჩვენ შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ მათ ახასიათებს სიზუსტე, რომელიც უფრო მეტად მიიღწევა ჯაჭვური ქსელის გამოყენებისას, შემდეგ ლიდერობის განვითარებას ხელს უწყობს ფორმალი, ანუ აი ასეთი ქსელი და წევრთა მაღალი კმაყოფილება უფრო დამახასიათებელი არის აი ქსელის მესამე სახეობისათვის. ეხლა დავახასიათოთ ჩვენ შემდეგი საკითხი, რომელიც დაკავშირებულია ინფორმაციის არაფორმალურ არხებთან. ინფორმაციის არაფორმალური არხი, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანი ინფორმაციის წყაროს წარმოადგენს ფორმალურ არხებთან შედარებით. მას სამი მახასიათებელი აქვს. სამი მახასიათებლით შეგვიძლია დავახასიათოთ ჩვენ იგი. უპირველეს ყოვლისა შეგვიძლია ვთქვათ, რომ მას ვერ აკონტროლებს მენეჯმენტი. მას დაქირავებულების უმეტესობა ოფიციალურ დოკუმენტზე უფრო სარწმუნოდ და საიმედოდ მიიჩნევს ზოგჯერ და მესამე ფაქტების თანახმად ასეთი ინფორმაციის არსებობა იმ ადამიანების პირად ინტერესებს ემსახურება, ვინც სწორედ აი ამ ასეთი არაფორმალური არხებით არსებობს. ეხლა ვთქვათ, თუ რა უწყობს ხელს არაფორმალური ქსელის განვითარებას. უპირველეს ყოვლისა მის განვითარებას ხელს უწყობს სიტუაცია. როცა დაქირავებულები ფიქრობენ, რომ მათთვის სიტუაცია მნიშვნელოვანია და შესაბამის ინფორმაციას ვერ ღებულობენ ფორმალური არხებიდან. ამ შემთხვევაში უკვე ფესვებს იდგამს არაფორმალური და ვითარდება არაფორმალური არხები. შემდეგ გაურკვევლობა, როცა დაქირავებულებს არ აქვთ ნათელი წარმოდგენა იმასა, თუ როგორ იმოქმედებს ორგანიზაციის ხელმძღვანელები ან მენეჯერები რაღაც განსაზღვრულ სიტუაციაში. და შეიძლება ვთქვათ, მესამე დამახასიათებელი მისთვის, ეს არის მღელვარება, როცა სიტუაცია მნიშვნელოვანი და არაერთგვაროვანია, დაქირავებულები ღელავენ, ფიქრობენ თავიანთ მდგომარეობაზე. ამ შემთხვევაში გზა, რითაც შეიძლება შეამცირონ თავიანთი დაძაბულობა, არის სწორედ არაფორმალური კომუნიკაციის ზრდა. დიახ. როგორც აღნიშნეთ, მას აქვს როგორც ყველა სხვა დანარჩენს დადებითი მხარეები და ასევე უარყოფითი. დადებითში შეიძლება ვთქვათ, რომ იგი ფუნქციონირებს, მოქმედებს როგორც ფილტრი, უკუკავშირის მექანიზმი. დიახ. და ესე იგი ხელმძღვანელებსა და დაქირავებულებს შორის. დიახ. მაგრამ აქვს უარყოფითი მხარეც, რომ ის ინფორმაცია, რომელიც არაფორმალური არხებით ვრცელდება, არც ისე საიმედოა და არც ისე ნამდვილია. დიახ. აი ამდენად ორგანიზაციამ რაც შეიძლება უნდა შეზღუდოს ასეთი არხების არსებობა და გავრცელება. შევისვენოთ და შემდეგ გავაგრძელოთ.